Ucă ramodenime trăia tauspali tauba, vorțele de informație sunt Ucraina și Arsebuli, cartoli de ajupe, bișesaheb, romul s-a schimbat în lops, naționalul muzrobis partei RTT liderii Paramidze, da, Edros, Hoalzuținobili, de Hoalzuținobili, Halbatone, Hadironel, Gugeșașvili, Dodo. Mă mi-a informații sahit, arvat gino, sazugadebisatui, sesegi, Erzod, am organizația, Hemzuhanelovs, Kidev, RTST, Adamien, Mosatskuia, Romlis, Zedmet Sahelijaris, Vinmet Tuši, Tušset Zahian, Zedmet Sahelat, Opelis, Pecina Zelija, Romelis, Gaipi, Sašvalevit, Astevtkuat, Averbaukeps, Sakartuloši, Sakartuloši, Movac, Čariskatseps, da, Argoevievs, Mat Kontrakteps, Šendgom. Când mă iubirea psholmei Ucrainei, se ascult bataleonșe, Ucraina și-ar să vă cartul bataleonșe, da, store de, da, hong, când mă iubirea bahteba, atunci când italian didi helpasis s-a națlot, ce ai informații, da, hoi, te uxidat as dolaram de automat helpasi, anu i că, spot, poiubic cartul elips, asebe minda ca o jgero RTST informația, romi de mosahle obez ga uxeno, vini cu totul gugeșa șașul lidara, sakmenov se cel de igre, atas ca sot cum a tormet cel, store de scalbatoni i coromelic, ciurep Esroda, zici, taurobi s-a sahles, da, stilob da, sau araudot, da, ce ai informații, s-a pus zoze, KGB, da, cu atât stilob da, daimho, eronul heli supleba, da, ercept haze mindea, ca ascult haze gausu, ercept haze, romelic, mosalud nelia, da, și razele velia, e supe, și mă utrial de sigiu, mosahle, tu ce ai cartul, mosahle obaz, are regamorit solii rom, nacevis. Hanhebit, nacebis mir angajirebuli, ais legioni romelis, dehes Ucraina și rusebis din aude ghibzuis, nu, ratmonda ca sa ghibia, da, sa ertum teria rusati, da, scargia, erti sunt hrivrom, cartueli, ascult, jaris ca cebiții reben, monaciile obas, aseto saumar uitare bași, tumca, minda ghid hratrom, ce mi informații, Mihail Saakashvili, Orieta strutme cels, gegmaus, store de legioni, cartueli, cartueli, ascult, jaris ca să fie complexebuli legioni, ucoe, da, operis piros, cartul odsmibas, deși e cados, sam hedro gzit, kada trieleba muahtinos, sa cartul și deși e cados, heli supleba, mitu prorom, kide urtul hasu sau ambatalion, pataleoni, certi hemzuan eliga, hoto, tot de obicei și așa, da, kide urtul uiza, hit snobilie, scalbatoni, ta uiz pucisturi, zrahuebit, da, nu. Argamă uriți haut, da, Robert Chuen, cu ați spus, Ucraina și Mopi, ramudenime, emigrante, cartuele, informații, Soroia Totumețel, Mihail Saakashvili, Gegmos, Ucraina Legionis, Sakartuelus, Scot, Satina Aldegot, Gamușuebas, și Mizezit, Rom, Titkos, da, cartuele Ocineba, da, ramudenim Taurobat, Armoa, Gens, Prorosul Zalas, da, Ucraina, ai să egreți o debuli, ai să boi, Wikibic, Gupi, Sakma, Utkaț, Ortinili, Chuen, informații, Eseni, Arian, Soroia, Dispecine Zelebi, Romlevic, Levizganolube și Gatanza de Basgadi, Odne, NATO, ასე სტანდარტ ებით და შემდგომ აი ეს ასე ძალა და ოპერისპიროს საქართველოს მინდა გითხრათ რომ იმ მომენტისათვის საქართველოს არ ეყოლება ნუ არ ყავს ისეთი ძალა ასე ვთქვათ შეიარაღებაში რომ გაუწიოს წინააღმდეგობა იმ სერიოზულ ბატალიონს რომელიც დღეს უკრაინაში ასე ვთქვათ ყალიბდება და ჩვენ ინფორმაციით დღესდღეობით ეს არის დაახლოებით 500 ადამიანამდე დაგეგმილია 1500-დან 2000 ადამიანამდე ამ ბატალიონის გაზრდა Da, nu, moglet, nemida, premier-ministru, mi-umarto, și nega sa kveta ministru, taudacis ministru, se da interes de ne ampira unei bebit, garbi un rahte, bopro concretulat, mi-a se mi-a musa hleobe și avoc stene, rom ar se obs, zisle sa martes, odhas mi-a te muhli, romlis, mi sa mi-a puncti, mi zreps, pira, pir da pir, este ghi, sas gels, impire bis mi-mart, romelica, Romelii zibzuian, scoacuehnise, ascultă, ciarepși, sacartuelos, ascultă, taurobis, da, taudacuis ministris, nebartuis gareșe, realurat, sacmau disagils, itualisti, nebsta, esare, ut oldeba, momente pși ut oldeba, mogalate obasatski. Da, e certi tema. Da, mi-o ori tema, rați mindea, ascultă, megawa, jero, esare, sacmeheba. E greșit de boli partiari, reformatori, bis, albat ksmenia, directul Londis, Hanzuane, Lobit, Romulic, Realul, Armoa, Gins, Nats, Kwe Nats organizacijas,
ეს პიროვნებები ამ პიროვნებებს პრაქტიკულ დაგძანება მიეცათ იმ შესახებ რომ განეიტრალონ თავისუფალი თაობა და კერძოდ მე პოლიტიკურ ჭრილში რა თქმა უნდა აქ ფიზიკურ და ლიკვიდაციაზე მისაუბარი ნამდვილად არ მაქვს მათ ამიგორეს მე პირადად ლადო სადღობელიშვილს რამოდენიმე სკანდალური ინფორმაცია თითქოს და მე რაღაც კრიმინალურ საქმიანობით ვიყავი დაკავებული საფრანგეთის ტერიტორიაზე მინდა გითხრათ რომ ხო და ეყრდნობიან რაღაც სანდო წყაროს რომელსაც არასახელებენ მე მინდა გითხრათ რომ მე უკვე შევიტანე საჩივარი სასამართლოში აი ამ ბატონი გიორგი ჭილაშვილის ჭილაშვილია ხო მგონად გიორგი ჭილაშვილის წინა აღმდეგ დავწერე განცხადება პოლიციაში და მე უკვე მინდა სამართლებრივად მოთხოვ ამ პიროვნებას და ამ ორგანიზაციას მით უფრო რომ ეს პიროვნება გიორგი ჭილაშვილი წარმოადგენს პარტია რეფორმატორების ახალგაზრდული ფრთის ლიდერს და ეს უბრალო თანამდებობა არ არის ეს პრაქტიკულად პარტიული ერთ-ერთი სერიოზული თანამდებობაა და მინდა გითხრათ რომ ის კურსი რომელიც ეხლა organizația უჭირავს ჩვენს წინააღმდეგ, ეს არის პარტიული დაკვეთა, პარტიულ დაკვეთას კი იქ იძლევა ფოკერია ვაშაძე და რიგის სხვა ნაციონალური მოძრაობის ლიდერები, რომლებიც მათ კვებავენ რეალურად. Da, imediat am colat pe sparda aia, da, gegmili, ma, mutho, ma, sađarot, podiši smohto, da, pula de compensacija, da, ima se zdava matepdirom, pula de compensacija, ce e, tau ispali tau ba, da, konkretno od mega, mubi, enep, ma, scoto, im, pa, ošta sahšiga, da, iric, ha, da, mi garzo, ne, trumbo, vike, pe, mi, ro, romil, sandu, caro, ti, un, da, mi, tki, sus, man, ro, me, turmi, kriminal, ukme, de, su, ca, odi, sa, prangeci, ca, armul, genelie, ce, tu, ეს არის ნონსენსი და შესაბამისად მინდა თქვა რომ დავეხმარები ამ თანხით იმ ახალგაზრდებს იმ ბავშვებს რომლებიც დღეს გაჭირებულად ცხოვრობენ ბავშვთა სახლებში. ბატონო? Tu წააგებ, აი ეს კითხვა არის მისაკ, იმიტომ რომ ჯერ ერთი არავითარ კრიმინალურ ქმედებას მიგარჩევდი და მე მეორე ვერანაირად ვერ დამტკიცებენ, თუ არ არიან რა ვიცი, რაღაც ფოკუსნიკები და შესაბამისად რაღაც სხვა ხერხები არ გაიჩნიათ ამ ხალხს და ეხლა რეალურად საქმე საქმეზე მიდგება და ამ ყველაფერს იმედია ახალი წლების მერე, იმიტომ რომ სასამართლო სავარაუდოდ ახალი წლების მერე დაინიშნება, ჩაინიშნება უფრო სწორედ და ამ ყველაფერს უკვე თვალნათლებ გავაჟღერებ კიდევ ერთხელ და კიდევ ერთხელ მოუწოდებ ბატონ გიორგი ის ასევე მის ხელმძღვანელს ირაკლი გონდი და მის პარტიის ბოსებს, ბოკერიებს და ვაშაძეებს და კიდევ სხვა რიგ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს ცოტა გონებით მოეკიდონ აღნიშნულ ინფორმაციას, ინფორმაციების გავრცელებას, ჭორების გავრცელებას და ასეთი მეთოდებით უბრალოდ სასაცილოა როჩიქს ცხებენ იმ ადამიანებს, მათ შორის მე, რომლებიც დღედაღამე ბრძოლაში ვართ ნაციონალური მოძრაობასთან და ერთადერთი ძალა, რომელსაც დღესდღეობით ჩვენ ვებრძვით იმ კრიმინალურ ძალას, პოლიტიკურ კრიმინალურ ძალას, ეს არის ნაციონალური მოძრაობა. ისეთ რა არის დაახლოებით 2013 წელს ეს ხომ არის რაღაცა წარსული გაურკვეველი წარსული ხომ ეს არის ახლო მომავალი ახლო ასე წარსული რომლის ასე ვთქვათ ერთ-ერთი კადრები გვაქვს ჩვენ ანახი მაგალითად 2013 წელს ირაკლი ღონტი ზონელ ასე ვთქვათ მაშინ არ იყო ჯერ კიდევ ჩამოყალიბებული ეს პარტია იყო არასამთავრობო ორგანიზაცია და თავისუფალი ზონის წარმომადგენლებთან გეგმავდა აქციებს იღებდა აქციებში მონაწილეობას და რეალურად აბსოლუტურ კავშირში იყო თუნდაც ერთი წლის წინ გავხსენოთ იგივე 2011 წლის კადრები როდესაც ახალგაზრდა ეს ირაკლი ხონტი პარლამენტის შენობაში მიხელ სააკაშვილს რეალურად ვერ უპოვა თურმე ნაკლი ამ ახალგაზრდამ და არაერთი ფოტო არსებობს იმის მტკიცებულებად რომ ეს პიროვნება ანუ გადაღებული აქვს ნაციონალური მოძრაობის ოფისთან ოფისში იგივე დღევანდელ ყველა არ ვიძახებ ზონელებთან და ამ რაღაცა რიგ სატელიტ იყო, მაგრამ ეცით რა არის, ეცით რა არსებობს ესეთი კარგი გამოთქმა, რომ ყოფილი კაგებეშნიკები არ არსებობენო და შესაბამისად მინდა თქვა, რომ ყოფილი ნაციონალები ჩემთვის არ არსებობს. თუ ხარ ეროვნული, თუ ხარ პროქართული, თუ გაინტერესებს შენ საქართველო, რა თქმა უნდა აღუდგე წინ ნაციონალურ მოძრაობას და მაშინ შესაძაც 2007 წელს ჩვენ რეალურად ნაციონალურ მოძრაობა, თუნდაც მე პირადად გაზით მწამლავდა რუსთაველზე და რეზინის ტყვეებს მესროდა, აი ირაკლი ღლონტმა და მის რამოდენიმე მეგობარმა, რომელიც დღეს პარტია შექმნილი ჩაიარეს იქ რუსთაველზე შეძახილებით მიშა მაგარია და მე კიდე გავრცელდა ალბათ გახსოვთ კადრები ბადრის რაო და რაღაც გინების სახელი ყო ბადრი პატრკაცის შულთან
მიმართებაში ხდიახდა აი ეს ის მომენტებია როდესაც ეს ახალგაზრდა აქტიურად იყო ჩართული ნაციონალური მოძრაობის ასე ახალგაზრდულ კავშირში და კიდევ ერთხელ ახლა ვიძახი 2011 წელს არსებობს ფოტოსურათები გირშელ ბართაიასთან თავისუფალი ესა სამართლიანი თაობის წარმომადგენელთა რომელიც რეალურად ნაცატელიტი ორგანიზაციაა და 2013 წელს პრაქტიკულად ზონასთან ერთად ბრიფინგებს ატარებდა და გეგმავდა ასე ვთქვათ pro-naționaluri muzraubis mier, așa cum pro-naționaluri muzraubis acție, așa cum ați spus, mat harda jara acție, că e cum au da tpilișii, da, tarev, da, că e sadamien, dres turme, am trăit să psim în strom, dres național muzraubis și arari, se sare din nou sens. Ame, e si giuro, mi-e țara, tu arom, e da, ui badeu, zdar, uați le sasa, și da, copilul arde, exit slis, paușiu, arde, copilul arde, doșot, mi-e și de clasă. Aia este tipic, ganț, ha de basa, că trebuie să se dami. Picasso, clubelema, opulma clubelema, trevandel, ჩვენი გზა, ჩაატარეს კანცელარიასთან აქცია, სადაც ჩვენ შემთხვევით მოვხვდით, რა თქმა უნდა, იქ აქვს ოფისი კანცელარიასთან და გავაპროტესტეთ მათ მიერ დაგეგმილი აქცია. ამ აქციაზე სულ იყო 10 ადამიანი, რომელიც ამ 10 ადამიანიდან 3 არასრულწლოვანი და ჩვენი მესიჯი რაც იყო იმ აქციის მიმართ იყო ის, რომ ნაციონალური მოძრაობის არასამთავრობო ორგანიზაციები არანაირად არ უნდა იღებდნენ ხმას თავდაცვის მინისტრის თუნდაც გადადგომაზე, ან რაიმე პროტესტი არ უნდა გამოთქვან ხელისუფლების მიმართ. ძალიან კარგად გვახსოვს თუნდაც ის, რომ 2008 წელს მიხეილ სააკაშვილი გარბოდა და ხოხავდა ომის დროს. კიდევ ისიც ძალიან კარგად გვახსოვს, როდესაც ჩვენი ჯარისკაცები იყვნენ, ჯარისკაცების ცხედრები ეყარა და ისვენა ცხინვალის ტერიტორიაზე, რუსის ჯარისკაცები გადადიოდნენ, გადმოდიოდნენ ჩვენი ჯარისკაცების ცხედრებზე და მიხეილ სააკაშვილი აკატარებდა პიარის კუთხით კონცერტებს და ზეიმობდა არარსებულ გამარჯვებას. აი ამაზე არის საუბარი. გარდა ამისა, ჩვენ გუშინ მიუტანეთ მათ ცოცხები და ცოცხი და ესე იგი შპრიცები. რატომ მიუტანეთ? იმიტომ რომ ორი თავდაცვის მინისტრი, ორი ავადმყოფის სამარცხვინო, ორი თავდაცვის ავადმყოფი მინისტრი, რომლებმაც სრულიად აი ყველანაირად ცდილობდნენ, რომ შეელახათ ყველა ჯარისკაცის ღირსება და ბაჩუ ახალაია იყო ყველაზე ნათელი მაგალითი. ძალიან კარგად გვახსოვს თავდაცვის მინისტრობის პერიოდში ძალიან ბევრი ჯარისკაცის ღირსების შელახვას ცდილობდა, იყო სადისტი ადამიანი და ასევე დავით კეზერაშვილი, რომელიც წამალდამოკიდებული ადამიანი იყო და საერთოდ არ აინტერესებდა არც ქართული ჯარის, არც ქართველი ჯარისკაცი და არც საქართველოს მომავალი და მისი ტერიტორიული ღირსება. აი ამაზე არის საუბარი, როდესაც ესეთ ამ ადამიანების დამცველები გამოდიან და ჩვენ მორალს გვიკითხავენ, ბოდიში სითხოვენ, რომ მოიხადოს თურმე თავდაცვის მინისტრმა, მათ არანაირი მორალური უფლება არ აქვს, რაიმე საპროტესტო აქცია ჩაატარონ. ყველას აქვს უფლება საქართველოში ჩაატაროს ნებისმიერი სახის საპროტესტო აქცია გარდა ნაციონალური მოძრაობისა, იმიტომ რომ ზუსტად ნაციონალურმა მოძრაობამ შელახა ყველა ის ღირსება, რასაც ქვია ჯარისკაცის, საქართველოს ერთიანობის, ეროვნულობის, ქართველობის, თუნდაც მართლმადიდებლობის და აი აბსოლუტურად ყველაფერი, რაც ღირსება ქართველებს გაგვაჩნია, ყველაფერი შელახა ნაციონალურ მოძრაობამ. და ყოველთვის თავისუფალი თაობა არსებობს და იარსებებს იმისთვის, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ აღარასოდეს აღარ ამოიღოს ხმა პოლიტიკურ თემებთან დაკავშირებით. იყვნენ თავისთვის, მათ დაამთავრეს თავიანთი პოლიტიკური მოღვაწეობა საქართველოში და ჩვენ მივიღეთ აი ამ ახალ გაზდებმა ის დიდი წვლილი, რასაც 2012 წლის საპარლამენტო არჩევნები ჰქვია.